ზაფხულში ევროპის ჩემპიონატზე ნათქვამი გიგა გვენცაძის ეს სიტყვები უმალ აიტაცა უამრავ მაგულ შემატკივარმა. მიდის სანახავად, ასე დაარქვა საკუთარ წიგნსაც გიგა გვენცაძემ. Სწორედ საქართველოს სასარგებლოდ პენალტის დანიშვნამდე, როდესაც მსაჯი ეპიზოდის გადასამოწმებლად სპეციალურ ეკრანთან მიდიოდა, მისი ემოციურად წარმოთქმული სიტყვები მიდის სანახავად გახდა კომენტატორისთვის სათაურის შერჩევისას შთაგონების მთავარი წყარო. Წიგნის პრეზენტაციას ესწრებოდნენ ქართული სპორტის ვეტერანები, ფეხბურთის ფედერაციისა და მედიის წარმომადგენლები. Ამ წიგში ალბათ ჩემი შთაბეჭდილებებია იმ დაუვიწყარ პერიოდზე, რაც ყველას ერთად გადაგხვდა გერმანიაში ევროპის ჩემპიონატს გულისხმობს, საქართველოს ნაკრების სადებიუტო ევროპის ჩემპიონატს, დაუვიწყარი ემოციებისთვის, იმ დიდი სიხარულისთვის. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ბიჭებს, საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებს და საქართველოს ნაკრებს. და წიგზე რას ვიტყვი, ერთით მეტ წიგსაც ალბათ ქართულ ფეხბურთზე ავიტანთ. მადლობთ. ფიქრობ, კითხველს ძალიან საინტერესო იქნება აქ მთლიანად ქართული ფეხბურთის ისტორიისთვის გადავლება თვალის და რა თქმა უნდა იმ ემოციების გაზიარება, რომლებიც გიგას როგორც წამყვანს ამ ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს ნაკრების თამაშებისა აქვს აქ ჩაქსოვილი. კეონში თამაშის წინ გამოვიდა, შუბლზე ეწერა ეს ფრაზა ერთ-ერთ ქართველ გულშემატკივარს, მიდის სანახავად. ანუ ეს ფრაზაც იქცა რაღაცნაირ მოტოთ და თითქოს ქართული ფეხბურთის თანამედროვე ეპოქის რაღაცნაირი ამსახველი ფრაზაც არის და ალბათ ლოგიკური იყო, რომ წიგსაც სწორედ ეს ფრაზა აქვს სათავე.